წინა ვიდეოებში ჩვენ კარგად განმარტეთ რას ნიშნავდა ალბათობა და განმა ზოგადად ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, კონკრეტული ამოცანების განვიხილეთ, მაგრამ ზოგადად ჩამოწერეთ, რომ ალბათობა რაღაცა A მოვლენის მოხდენის არის ის, რაღაცა წილადი, ხო? ესე იგი, მრიცხველში გვაქვს ხელშემწყობ ხდომილობათა რაოდენობა, მოდი ამას დავწერ. საუბარია ხელშემწყობ ხდომილობათა რაოდენობაზე და ამის შემდეგ უნდა შევაფარდო ეს ყველა შესაძლო ხდომილობასთან, ანუ ყველა შესაძლო ხდომილობა. მაგრამ საქმე იმაში არის, თუ რამდენად, მოდი ამასაც მივაწერ, თუ რამდენად თანაბრად სავარაუდოა ეს მოვლენები. ამ შემთხვევაში მოგვიწევს დაფიქრება ცოტა სხვა კუთხით ალბათობაზე. აი მაგალითად ჩვენ განვიხილეთ წინა ვიდეოში რამოდენიმე შემთხვევა მონეტის აგდებაზე. მქონდა რაღაც მონეტა, ამ შემთხვევაში მოდი ოქროს მონეტას დავხატავ. სხვადასხვის ოქროსფერი იყო 50 თეთრიანები, თუ გახსოვთ, 50 თეთრი, მოდი ეს იყოს 50 თეთრი და ანუ რა ხდება ესე იგი? არის რა თქმა უნდა ორი შემთხვევა. ან ის საფასურზე დაიცემა, რომ დავატრიალო საფასური, ან დაიცემა უკანა მხარით, ხო? მოდი ამას დავწერ ბორჯღალს. ანუ ამ შემთხვევაში თუ მაინტერესებს მე საფასურის მოსვლის ალბათობა რამდენია, ის იქნება 1/2, იმიტომ რომ ის ან საფასურზე დაეცემა, ან ბორჯღალზე. მაგრამ ეს ყველაფერი ხდება იმ შემთხვევაში, თუ საფასურის და ბორჯღალის მოსვლა თანაბრად სავარაუდოა, ხო? რა თქმა უნდა, ეს ყველაფერი არის თანაბრად სავარაუდო, ამ შემთხვევაში ან მოხდება ბორჯღალი, ან საფასური. იმიტომ რომ მონეტას ორივე მხრიდან, ეს არის მონეტის, აი გვერდიდან რომ შევხედო, აქეთ მხარეს აქვს საფასური, აქეთ მხარეს აქვს ბორჯღალი და მასები არის გადანაწილებული ძალიან თანაბრად. აი რო გავავლო შუაში ღერძი, რა თქმა უნდა, აქეთ ამ ღერძის აქეთ მხარეს რა მასაც მაქვს. უბრალოდ იმდენი არის აქეთაც, ხო? ანუ თანაბარი შესაძლებლობა აქვს მე ეს რომ დავატრიალო, ესე იგი, რომ ვატრიალო საითკენ დაეცემა, ხო? ან საფასურისკენ, ან ბორჯღალისკენ. შესაბამისად, ისევე როგორც საფასურის მოსვლა არის 1/2, საფასურის მოსვლის ალბათობა, ასევე ბორჯღალის მოსვლის ალბათობაც არის 1/2. მაგრამ საუბარია თანაბრად სავარაუდო მოვლენებზე, რა თქმა უნდა. აქ შემიძლია თავწერო, რომ ხელშემწყობ ხდომილობათა რაოდენობას თუ შევაფარდებ ყველა თანაბრად სავარაუდო მოვლენების რაოდენობასთან. ასევე არის კამათელზეც, მაგალითად, რო ავიღოთ კამათელი, მოდი დავხატავ. ასე მოლი მაქვს ესეთი კამათელი. მე ეს კარგად ავანჯღრიო ხელში და შემდეგ გავაგორო. მაინტერესებს დავუშვათ ლუწი პ. აი ლუწ ნომერზე რო დაიცეს ის, აი მაღლა რაც მოექცევა ეს რომ იყოს ლუწი, მისი ალბათობა რამდენია. ანუ სულ რაოდენობა ყველა შესაძლო ხდომილობა და ასევე სხვა სიტყვით რო ვთქვათ თანაბრად სავარაუდო ხდომილობათა რაოდენობა არის 6. ხო, ან 1 მო, ან 2, 3, 4, 5, 6. მაგრამ ხელშემწყობი რა არის? ანუ ხელშემწყობი იქნება 2-იანი რომ მოვიდეს, ასევე 4-იანი რომ მოვიდეს და 6-იანი. მეტი არაფერი, ხო? და მათი რაოდენობა არის 3. სხვა სიტყვით რომ ვთქვათ, ესეც არის 1/2. ანუ მე კამათელს რო გავაგორებ, რადგან საუბარი არის თანაბრად სავარაუდო მოვლენებზე, ამ შემთხვევაში მე რო გავაგორებ კამათელს ზევით, რა ნომერიც დაждდება, ის ან კენტი იქნება, ან ლუწი. ბუნებრივია, ხო? ამიტომ 1/2 იქნება მისი ალბათობა, აი ლუწების მოსვლის ალბათობა. თუმცა არსებობს ისეთი შემთხვევები, როდესაც ყველა შესაძლო ხდომილობას ვერ დავარქმევ ჩემს სიტუაციას და თანაბრად სავარაუდო არ იქნება ეს მოვლენები და სწორედ ამიტომ ვერ დავარქმევ ყველა შესაძლო ხდომილობას. აი წარმოიდგინეთ ისეთი 50 თეთრიანი, რომელშიც აი მოდი უფრო დიდზე დავხატავ აი ამ გვერდით ხედს. ეს გახალთ ჩემი მონეტა დავუშვათ. და აქეთ მხარეს მაქვს მე საფასური, აქეთ მხარეს მაქვს ბორჯღალი. და რო გავატორო შუაში ესეთი სიმეტრიის ღერძი, რის მიმართაც არის სიმეტრიული, წარმოიდგინეთ ჩამოსხმისას, აი მონეტის ჩამოსხმისას, უფრო მეტი მასა გადანაწილდა აქეთ მხარეს, ვიდრე აქეთ. ანუ აქეთ მხარე, ასე ვთქვათ, უფრო მძიმეა, უფრო მძიმე, ვიდრე მეორე მხარე, ხო? ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ის რომ საფასურზე დაეცეს, აქეთ რო დაეცეს, უფრო მეტია მის ალბათობა, ვიდრე ბორჯღალის მხარეს რო დაეცეს, ხო? ამიტომ ამ შემთხვევაში უკვე თანაბრად სავარაუდო ვერ იქნება ეს მოვლენები და საფასურზე დაცემა უფრო მეტი ალბათობის იქნება, ვიდრე ბორჯღალზე დაცემა. ანუ ამას უნდა მივაქციოთ ყურადღება. ეს ყოველთვის ესე არ ხდება ხოლმე, ხშირ შემთხვევაში გვაქვს ძალიან ესე თანაბარ
მოვლენებთან საუბარი, მაგრამ თუ თანაბრად სავარაუდო არ არის ეს მოვლენები, ეს ხდება მაგალითად ამ შემთხვევაში. აი წარმოიდგინეთ მონეტა, რომელიც ჩამოსხმის დროსაც მასები გადანაწილდა უფრო აქეთკენ, საფასურისკენ, შესაბამისად ის აი დატრიალებისას უფრო საფასურისკენ დაეცემა. აი მოდი ამოცანა წარმართოთ ესე. დაუშვათ გვაქვს მოცემული ესეთი მონეტა, სადაც საფასურისკენ არის უფრო მეტი მასა და ის რომ საფასურზე დაეცემა, მისი ალბათობა არის დაუშვათ არა 50% როგორც აი აქ ამ შემთხვევაში. არამედ 60%, ოდნავ მეტი ვიდრე 50%. ამ შემთხვევაში მაინტერესებს იმის ალბათობა, ანუ p საფასურზე დაცემის ყოფილა 60%, მაგრამ მაინტერესებს ორი დატრიალების შემდეგ რამდენი ალბათობა იმისა, რომ მომივიდეს საფასური პირველი დატრიალების შემდეგ და მომივიდეს ასევე მეორე დატრიალებისასაც საფასური. ნუ მე ვიცი რომ ეს ორი მოვლენა ერთმანეთს არ უშლის ხელს და ისინი არიან დამოუკიდებელნი არიან ერთმანეთისგან. და ამ შემთხვევაში ერთხელ რომ დავატრიალებ, ანუ მისი ალბათობა რადგან არის 60%, ის გადამრავლდება პირდაპირ ასევე მეორე დატრიალების დროსაც საფასურის მოსვლის ალბათობაზე, უბრალოდ საფასურზე დაცემის ალბათობაზე, ესე იგი ესეც იქნება 60%. ამ შემთხვევაში მომდის რა? რომ 0.6 60, ასე ვთქვათ, მეასედი, ანუ 0.6 მეათედი გამრავლდება 0.6 მეათედზე და გამომივა საბოლოო ჯამში 0.36 მეასედი. რაც გულისხმობს იმას, რომ 60%-დან მე ჩამოვედი უფრო ნაკლებ პროცენტულობაზე და გამომივიდა 36%. რა თქმა უნდა, ხო? შანსი ნელ-ნელა მცირდება, ის ზედიზედ როცა ვატრიალებ. აი წარმოიდგინე ეს მონეტა დავატრიალე ერთხელ და ის დაეცა საფასურზე. ანუ აქ არის საფასური და მეორეჯერაც რომ დავატრიალე, ის დაეცა, ანუ მისი ქვევით მოექცა საფასური. ამ შემთხვევაში 60%-დან მე ჩამოვედი 36%-ზე. კიდევ რომ გავამრავლო ეს 60%-ზე, ანუ თუ რომ მინდოდეს რომ საფასური 1, საფასური 2 და საფასური 3, ანუ სამჯერ ზედიზედ საფასური რომ მომივიდეს, კიდევ უფრო შემცირდება ალბათობა. მაგრამ მოდი ამოცანა წარმართოთ ესე. როდესაც საუბარი არ გვაქვს თანაბრად სავარაუდო მოვლენებთან და უფრო მძიმე მაქვს საფასურის მხარე, რა არის ალბათობა იმისა, რომ მე სამჯერ დავატრიალებ ამ მონეტას და მომივა საფასური, შემდეგ მომივა სიტყვაზე ბორჯღალი და მომივა შემდგომში მესამე დატრიალებაზე საფასური. ნუ მე რადგან ვიცი რომ ყველა, აი აბსოლუტურად ყველა შესაძლო ხდომილობა რომ შევაჯამო, უბრალოდ ალბათობას გულისხმობ. ყველა შესაძლო ალბათობა როგორც ეს წინა ამოცანაში. ვახსენეთ უნდა მივიღო 1. ანუ აქაც 1/2-ს, ანუ ბორჯღლების მოსვლას რომ დავუმატო საფასურების მოსვლა, მე უნდა მივიღო 1. ანუ 1/2-ს დავუმატებ 1/2-ს, მივიღებ 1-ს. რა თქმა უნდა, აქაც კამათელის შემთხვევაშიც ლუწი ნომრების მოსვლის ალბათობებს რო დავუმატო კენტი ნომრების მოსვლის ალბათობები, იქნება 1/2-ს დამატებული 1/2 და მომცემს 1-ს. ამ შემთხვევაში რა ხდება? პრინციპი იგივეა. ანუ 60%-ს უნდა დავუმატო მე, ანუ ეს რო დაეცეს საფასურზე იმის ალბათობას უნდა დავუმატო იმის ალბათობა რომ ჩემი დატრიალებული მონეტა დაეცემა ბორჯღალის მხარეს, ანუ ეს გამოვა 40%, რომ საბოლოო ჯამში მივიღო მე 100%, ანუ 1. ანუ ამით ვასკვნი, რომ ბორჯღალზე დაცემის ალბათობა ყოფილა თურმე 40%, რადგან პირობა მეუბნება, რომ 60%-ია საფასურებზე დაცემის ალბათობა. ამიტომ მაინტერესებს, აი, ბოლო ამოცანა, რასაც ჩვენ ამ ვიდეოში გავაკეთებთ, არის ის, ამდენი ალბათობა იმისა, რომ სამჯერ დავატრიალე მონეტა, ანუ სამჯერ დატრიალდა და პირველჯერ უნდა მოვიდეს, პირველ ჯერზე, უბრალოდ უნდა მოვიდეს საფასური. ჩვენ დავითვალეთ, რომ საფასურზე დაცემის ალბათობა ყოფილა 60%. შემდგომში ბორჯღალი გამოვიდა უკვე 40%, რადგან მათ უნდა მოგცენ ჩვენ 100% საბოლოო ჯამში და ისევ საფასური, რადგან ისინი ერთმანეთისგან დამოუკიდებლები არიან, აქაც მექნება 60%. თუმცა ეს ყველაფერი უნდა გადამრავლდეს ერთმანეთზე, იმიტომ რომ ისინი არიან დამოუკიდებლები ერთმანეთისგან ეს ხდომილობები და მოდი გადავამრავლოთ ერთმანეთზე. ესე იგი მაქვს 0.6 გამრავლებული 0.4-ზე და გამრავლებული 0.6-ზე. შემიძლია გამოვიყენო კალკულატორი, ესე იგი 0.6 გავამრავლებ 0.4-ზე და გავამრავლებ ისევ 0.6-ზე და გამომივიდა 0.154 მეათასედი. ნუ ეს პროცენტებში რო ჩავწერო, აი იმდენად შემიმცირდა ეს ყველაფერი, რომ გამომივიდა 1.54 მეათედი%. აი წარმოიდგინეთ, ჩამოვიდა 60% იყო ალბათობა საფასურზე დაცემისა, ხოლო 40% იყო ბორჯღალზე დაცემისა. შემდგომში ჩვენ ეს ყველაფერი გადავამრავლეთ კალკულატორის მეშვეობით და გამოვიდა 1.54%.